და ეთერს გიორგი მელაშვილთან ერთად ევროპულ ქართულ ინსტიტუტის დამფუძნებელთან ერთად გვაგრძელებთ. მოგესალმები, მადლობა იმისათვის, რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას, გიორგი. ეს არის დღე, რომელსაც ძალიან დიდი მოლოდინებით ველოდით, ასე ვთქვათ. ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ხშირად ამესმოდა საუბარი იმასთან დაკავშირებით, როგორც პოლიტიკოსებისაგან, ასევე რა თქმა უნდა საზოგადოების დიდი ნაწილისაგან, რომ გადაწყვეტილება იქნებოდა პოზიტიური და ეს ასეც მოხდა. თუმცა გრჩება შესასრულებელი რეკომენდაციები, რომელზეც ყველა თანხდებით, რომ უმრავლესობა მათგანი ვერ იქნა შესრულებული, მიუხედავად იმ გადაწყვეტილებისა, რომელიც დღეს გამოცხადდა. მოდი პირველ რიგში სწორედ გადაწყვეტილების პროცესი შევაფასოთ, თვითონ რამდენად მნიშვნელოვანია ის საქართველოსთვის და რა უნდა გავაკეთოთ და რა უნდა გააკეთოს საქართველომ, რომ მთელი რიგი ქვეყნების მსგავსად სტატუსი არ დარჩეს სტატუსად და რეალურად გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. გამარჯობა, მადლობა. რა თქმა უნდა, ეს იმ დრო არის, ჩვენ მივიღეთ დადებითი რეკომენდაცია, თუმცა არ უნდა დაგვაუწყდეთ, რომ საბოლოო გადაწყვეტილება იქნება დეკემბერში. ევროკომისიის რეკომენდაციის მიღება ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი არის, რომ ჩვენ ეს რეკომენდაცია მივიღეთ. თუმცა ამავდროულად, თუ ჩვენ ჩავუღმავდებით ამ დოკუმენტს, ჩვენ დავინახავთ, რომ გზა, რომელიც ჩვენ უნდა გავიაროთ ევროკავშირში, სრულუფლებიან წევრობამდე ჯერ კიდევ არის ძალიან გრძელი. როგორც მოსალმელი იყო, ჩვენ მივიღეთ დამატებითი რეკომენდაციები და დამატებითი პირობები, მათ შორის ნორმალური არჩევნების ჩატარება, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამავდროულად ჩვენ მივიღეთ დღეს ილიაობაზე ძალიან კარგი საჩუქარი, რომელიც არის რეალურად დაფასება საქართველოს მოსახლეობის უფლებების, ქართველი ერის ბრძოლის და იმ გზის, რომელიც ჩვენ გავიარეთ ილია ჭავჭავაძესთან მოყოლებული. ხემზე, რა თქმა უნდა, არის საქართველოს ევროპული გზა. ევროკომისიამ ეს დააფასა, ევროკომისიამ მოგვცა ჩვენ შანსი, მოუწყდეთ რუსულ ფონდებს და დავუბრუნდეთ იმ ევროპულ ოჯახს, რომელსაც ჩვენ ყოველთვის მივეწყვეტებით. და ამ მომენტში ისევ და ისევ ბურთი არის საქართველოს მთავრობის მხარეს, რომელიც ვალდებულია შეასრულოს სათანადოდ ყველა ის რეკომენდაცია, რომელიც ჩვენ მივიღეთ, რომელიც არის იმ 120-ვედიან დოკუმენტში, რომელიც ჩვენ უნდა ყველამ დავიკითხოთ უახლოესი დღეების განმავლობაში და უპირველეს ყოვლისა საქართველოს ხელისუფლებამ და დავიწყოთ ამ ყველაფრის შესრულება ჩვენ საბოლოო მიზნამდე. არა დავკიდოთ ევროკავშირის დროშა ან გავხდეთ კანდიდატი, არამედ სრულუფლებიათ ევროპა, დავგეთ ერად სხვა ერთს შორის და ამავდროულად ავწიოთ საქართველოს ცხოვრების დონე ევროპის სტანდარტამდე, უზრუნველყოთ ჩვენი მოსახლეობის საფრთხეობა და ზოგადად გავხდეთ ნორმალური, დემოკრატიული, ჯანსაღი და თანამედროვე სახელმწიფო, სადაც ადამიანი არის ყველაზე დიდი ფაქტორი. აი, თქვენ ახსენეთ რეკომენდაციები, რომლებიც ახლა გვექნება შესასრულებელი და დათქმები. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დათქმა იყო 12 რეკომენდაციაში ის, რომ უნდა ყოფილიყო ამ პროცესებში ჩართული მესამე სექტორი. თუმცა დავინახეთ ხელისუფლების განწყობა ამასთან დაკავშირებით. აი, როგორ ფიქრობთ, ახლა რამდენად არის მზად, რომ აიღოს მსგავსი პასუხისმგებლობა ხელისუფლებამ, შეასრულოს ის ახალი დამატებითი დათქმები, რომლებიც მოყვება დეკემბერში კანდიდატის სტატუსს, იმისათვის, რომ უკვე წევრობა იქნეს განხილული 2024 წლის ბოლოს და შეცვლის თუ არა თუნდაც დღევანდელი გადაწყვეტილება რამეს, გახდება თუ არა ხელისუფლება ან ექნება თუ არა მას უფრო დიდი მზაობა, რომ ეს რეკომენდაციები შეასრულოს, თუ აი როგორ ფიქრობთ, გააგრძელებს თუ არა იმ რეჟიმში ყოფნას, რაშიც დღემდე სწორედ 12 რეკომენდაციის დათქმის დღიდან მოვედით. რათან უნდა გააკეთოს ხელისუფლება, მას მოუწევს ახალ რეალობაში შეგუება. ეს რეალობა არის, რომ საქართველო გახდა ევროკავშირის კანდიდატი წევრი ქვეყანა. კანდიდატის სტატუსი ნიშნავს იმას, რომ გაცილებით უფრო მეტი პასუხისმგებლობა, მეტი ვალდებულება აქვს საქართველოს ხელისუფლებას და გაცილებით უფრო მეტი პასუხისმგებლობა აქვს თითოეულ საქართველოს მოქალაქეს, რომ ხელისუფლებას მოსთხოვოს იმ დემოკრატიული რეფორმაში ჩატარება, რომელიც აუცილებელი არის ისე და ისევ ნორმალურ თანამედროვე სახელმწიფოში, რომ ვიცხოვრთ. ამ ყველაფერს ემატება ის გარემოება, რომ საქართველო როგორც კანდიდატის ქვეყნის სტატუსი კი ქონდა სახელმწიფო, ხდება გაცილებით უფრო მეტი ყურადღების ქვეშ. თუ აქამდე ჩვენი ევროპული პერსპექტივა
არსებობდა, მაგრამ არ იყო ფაში გამოთვლილი. ეს უკვე ყველა თანხდება იმაზე, რომ საქართველო ადრე თუ გვიან აუცილებლად დახდება ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ეს უკვე გეოპოლიტიკური იმპერატივი ხდება. თუმცა ჩვენი თითოეული ჩვენგან გამოცანა არის ეს პროცესი, რაც შეიძლება მეტად ავაჩქაროთ, რაც შეიძლება მალე დავუბრუნდეთ აფსეს. და მათ შორის ეს პასუხისმგებლობა აქვს, რა თქმა უნდა, საქართველოს ხელისუფლებას. სამხალხო საზოგადოებას თანამშრომლობა არ ნიშნავს იმას, რომ ხელისუფლებამ დათმოს რაღაცა თავისი სრულიად გაუგებარი ძალაუფლების ბერკეთ. პირიქით, ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ძალაუფლება გადანაწილდება ხალხს, საქართველოს მოსახლეობას. იმიტომ რომ დღევანდელი სიტუაცია, უბრალოდ თქვა, რომ არ არის ჯანსაღი, როდესაც ყველაფერი ქვეყანაში არ კონცენტრირებული ერთი პოლიტიკური ძალის ღერში. ეს არასწორია, ეს იწვევს ძალიან ბევრი შეცდომას და მათ შორის ანგარიში პირდაპირ წერიათ, რომ სამოქალაქო საზოგადოებას თანამშრომლობა უნდა გაგმართ. ასევე დასჩემია და ძალიან მნიშვნელოვანი არის რისი საკითხვა მე მოასწარე ამ ასოფლებიანი დოკუმენტის პირველადი გადახედვიდან არის ის, რომ აუცილებლად უნდა მოხდეს საქართველოს საგარეო პოლიტიკის დაახლოება ევროკავშირთან. ჩვენი ხელისუფლება მთელი ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში ამბობდა, რომ ხარჯ უჭერენ რაღაცა მშვიდობის პოლიტიკას, რომელიც ფინანსში იყო კაპიტულანტური პოლიტიკა, არანაირად არ ცდილობდნენ რუსეთთან ისეთი პოზიციონირების დამყარებას, რომელიც ჩვენ ჭირდება და გვეკადრება, ისე და ისე ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოების დაწესებას, და მათ შორის ამ ყველაფერზე საქართველოს ხელისუფლებას მოუწევს სათანადო ზომების მიღება, საკუთარი საგარეო პოლიტიკური ვექტორის დასწორება და საბოლოო ჯამში რაც უნდა დაგვიგინდეს, ისე და ისე ჩვენი გაწევრიანების ევროკავშირში. დიდი მადლობა მინდა გითხრათ გიორგი იმისაც, რომ მიიღეთ გადაცემაში მონაწილეობა. რა თქმა უნდა, ვიმედოვნებ, რომ დღეიდან საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი ეპოქა იწყება და მივყვებით იმ რეკომენდაციებს, რომლებსაც ევროკავშირი მოგცემს შემდგომში უკვე წევრობისათვის. დაგემშვიდობები, ნახვამდის. მადლობა და კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ ძალიან მნიშვნელოვან პირველ ნაბიჯს ჩვენი საერთო მომავალში. რა თქმა უნდა, მეც გილოცავთ კიდევ ერთხელ, ნახვამდის.